საერთოდ არ იგრძნობა, ანუ რა, აქ არაფერი გამოწეული არ, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, შეგიძლიათ დააყენოთ გრძელი მჭიტი. ნუ რომელიც წავა რა. აი აქ თითით ვერ ამოიღებთ მჭიტს. მეორე მხარეს აქვს ღილაკი, ანუ ყურეთ, აი აქ. დააწვევით გამოვიდა. რაც არ მახარებს რა, ჯობია რომ იარაღს ქონდეს ორივე მხრიდან ამოსაგდები, მაგრამ არა უშავს რა. აქედანაც ადვილად ამოდის. აი ეს. ეხლა მე სამცალ ვაზნას ჩავდებ 35 მეტრზე ვისვი სამ ტყვიას. მე პატრონი იძახის, იარაღი არის გასწორებულია. ოღონდ თუ გასწორებულია, ეხლა ვნახა და თვითონ შეგრძნებებს გეტყვით იარაღის როგორი იქნება რა. მეტი არ მინდა ერთმა მომწერა ამ კაცის ამ ტყვის ოლამ ხომ მომკლაო რა. ვერ გავიგე, ტომარით უნდა წამოვიღო ვისრულო თუ რა. იარაღის განხილვა არანაირი ჩემი განხილვა არ არის, რა ტყვიების და არც მოხვედრაზე არ არის აქ ლაპარაკი. კაი. სამი სამიზნი მაქვს სხვადასხვა იარაღის ვისვრი და იმიტომ. დავმუხტე.